ჩვენ გსურთ იყოთ დაცული. ჩვენ გირჩევთ რა არის ამისთვის საჭირო. ჩვენ საუბრობთ კანონზე. ყოველ ოთხშაბათს 13 საათსა და 10 წუთზე ეთერში კანონის დროა. თქვენს პრობლემებს პროფესიონალ იურისტებთან ერთად განიხილავს ჟურნალისტი თამარ აბრამიშვილი. კანონის დროა. Შაბათია და ერთიანი პაუზის შემდეგ პირდაპირ ეთერში ბრუნდება გადაცემა კანონი მისი წამყვანი თამარ აბრამიშვილი ვარ. რეგისტრაციიდან მოხსნა 2053-მა მოქალაქემ პირადობის მოწმობა უფასოდ მიიღო. სერვისების განვითარების სააგენტო საარჩევნო სიის ფორმულირებაზე მუშაობას განაგრძობს. იუსტიციის სახლში დღეს საცხოვრებელი ადგილის მიხედვით რეგისტრაციიდან მოხსნილი მოქალაქეებისთვის მიმდინარე აქციებსა და შედეგებზე და პირობებზე სერვისის განვითარების სააგენტოს თავმჯდომარე ლევან სამადაშვილი და იუსტიციის სახლის აღმასრულებელი დირექტორის მოადგილე ირაკლი ლომიძე ისაუბრებენ. სმენას შეუძლია დაიგოს ტელეფონის ნომრებზე 2-92-11-88-2-92-11-99 ან მოგწეროს ფეისბუქის გვერდზე კანონი რადიო იმედი. რა ვიცით კანონის შესახებ? როგორ დავიცვათ საკუთარი უფლებები და თავისუფლება? დავით პირდაპირ ეთერში დიდი მადლობა მობრძანებისთვის. საკმაოდ საინტერესო პროექტია, როგორც ვიცი, დღეს გაკეთდა კიდეც განცხადება და ერთგვარი შემაჯამებელი პრეზენტაცია იყო თუ რამდენმა ადამიანმა ისარგებლა ამ პროექტის ფარგლებში. ბატონ ლევან, დავიწყებ თქვენთან საუბარს. ამ პროექტის შინაარსის შესახებ რო გითხრათ, რა კატეგორიის ადამიანებზეა ეს პროექტი გათვლილი, რა უნდა გააკეთოს ადამიანმა იმისთვის, რომ აიღოს პირადობის მოწმობა უფასოდ? მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. დავიწყოთ იმით, რომ ეს თემა ეხება რეგისტრაციიდან მოხსნებს საცხოვრებელი ადგილის მიხედვით, რაც ყოველი არჩევნების წინ საკმაოდ მნიშვნელოვანი საკითხია ხოლმე იქიდან გამომდინარე, რომ დღევანდელი საარჩევნო კანონმდებლობის მიხედვით ასეთ ადამიანებს არ აქვთ არჩევნებში მონაწილეობის უფლება. შესაბამისად, ყოველი არჩევნების წინ რაღაც გადაწყვეტის გზაზე მიდის ხოლმე კამათი წინა საპარლამენტო არჩევნებზე. ბოლო რეგისტრაციის მისამართის მიხედვით გარდამავალდებულებით მეცათ საშუალება, რომ მონაწილეობა მიიღოთ არჩევნებში და შესაბამის უბნებზე მოხვედრილ იყვნენ. ხოლო ეხლა წავედით ცოტა სხვა მასშტაბი გაიზარდა და მასშტაბური პრაქტიკა ხდა, ხო? ეხლა წავედით სხვა მიმართულებით. ავტომატურად ეს ადამიანები საარჩევნო სიაში არ არიან, არ ხვდებიან. მათ უნდა გაიარონ რეგისტრაცია კონკრეტულ მისამართზე, იმისთვის რომ მიიღონ არჩევნებში მონაწილეობის უფლება და იმისთვის რომ მათ რეგისტრაცია გაიარონ, ჩვენ გადაწყვეტეს შეგვექმნა გარკვეული სტიმულები ამ ადამიანებისთვის, ისეთი როგორიც არის უფასოდ პირადობის მოწმობა, პლუს ეს ადამიანები თავისუფლდებიან რეგისტრაციის წესის დარღვევისთვის არსებული ჯარიმისგან. 6 თვე ან მეტი თქვენ თუ არ დარეგისტრირდებით არც ერთ მისამართზე, ეს არის დაჯარიმებადი. გადაცემის დასაწყისში ვთქვით, რომ 2053-მა მოქალაქე მისაუბრა და თქვენ დღეს შეაჯამეთ გარკვეულწილად მონაწილეობა. დაახლოებით რამდენი ამ ადამიანების კატეგორია, რაოდენობა უფრო სწორად, ვისაც არ გაუძლია. დღეისათვის უკვე ახალი სტატისტიკით დაახლოებით 3000 ადამიანი არის, რომელმაც ისარგებლა ამ აქციიდან. სულ ჩვენ 21 აგვისტოს, როდესაც შევიდა შესაბამისი ცვლილება კანონის ძალაში, გამოაქვეყნეთ 98,024 ადამიანზე ეს სია, რომელიც არიან მოხსნილი რეგისტრაციიდან. თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ ხაზი გაუსვათ იმას, რომ ამ 98,000 ადამიანიდან ძალიან ბევრი საერთოდ სადავო არის ამ ქვეყანაში არის თუ არ არის და კიდევ უფრო შესწავლა ცოცხალი არის თუ არ არის. ჩვენ როცა გავაკეთეთ ანალიზი ამ 98,000 ადამიანის, აღმოაჩინეთ, რომ დაახლოებით 15 წელი არის და კიდევ უფრო მეტი არ გამოჩენილა 20,000 ადამიანი, ანუ არც ამ 18,000-დან არც პირადობა, არც პასპორტი, არც რაიმე სხვა სერვისი, რაც ჩვენთან შეიძლება დაჭირებოდა და ამ ადამიანებს არ მოუმართავთ. დაახლოებით 25,000 ადამიანი 10 წელი და მეტი არ გამოჩენილა და პირადობის და პასპორტის ვადაც ერთ შემთხვევაში ადრეც 10 წელი იყო, ეხლა მხოლოდ ეხლა ყველა პირადობა გაიცემა მარტო 10 წლის ვადით და ბოლო 5 წელი არის დაახლოებით 70,000 ადამიანი არ გამოჩნდა. ამიტომ რეალურად ამ ადამიანების ყველასი ავტომატურად სიაში შეყვანა გარკვეულწილად ასევე პრობლემურია, იმიტომ რომ შემდეგ სიის სამდოვაზე, როდესაც საუბრობთ, მეზობელი მოდის, ნახულობს, რომ სიაში არის ვიღაც, რომელიც მანეცისო თუმე რუსეთში წავიდა 10 წლის წინ, მე იქ გარდაიცვალა და ჩვენ რა თქმა უნდა არ ვიცით და იმიტომ რომ დიდი ხანი არ გამოჩენილა, ამიტომ სიდან ვერ ამოვიღებთ.
ეს იქნება გარანტია იმის, რომ წინასაარჩევნო არჩევნები უფრო სწორად ჩატარდება მიახლოებით. ისიც არის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა პოლიტიკურ პარტიებისთვის, მუდმივად მიმდინარეობს ამაზე საუბარი. ამ პროექტის დასრულების შემდეგ და როდის სრულდება, რა ვთქვათ, ეს პროექტი იქნება თუ არა უკვე სია, რომელიც მიახლოებული იქნება რეალურ მონაცემებთან? Საჩვენო სიის დაზუსტების კუთხით ეს უბრალოდ ერთ-ერთი მასშტაბური პოლიციებია, რასაც ჩვენ ახორციელებთ, თუმცა ამის გარდა კიდევ ძალიან ბევრ რაღაცას ვაკეთებთ და პრაქტიკაში მეორე ნაწილში ვისაუბრებთ. კი ბატონო, რაც შეეხება ამ კონკრეტულ საკითხს, ხადია ეს ხელშეუწყობს იმას, რომ უფრო ზუსტი მონაცემები მოხდეს საჩვენო სიაში. ერთია, რომ ისეთი ადამიანები, რომლებიც სავარაუდოდ ამ ქვეყანაში არ არიან დიდი ხანია, არ ცხოვრობენ, შეიძლება გარდაიცვალნენ, ესეთი ადამიანები, რომლებიც ადრე რეგისტრაციის მუხსნილებში გადიოდნენ და საჩვენო სიაში ხვდებოდნენ, ვეღარ მოხვდებიან სიაში, ხოლო ის ადამიანები, რომლებიც შესაძლოა 98 ეთაში იყვნენ უზუსტო მონაცემით, მას შემდეგ რაც ჩვენთან მოვლენ და აიღებენ ახალი პირადების მოწმობას, ასევე ჩვენ შეუსწორებთ მათ იმ ხარვეზებს, რაც შეიძლება მათ პერსონალურ მონაცემებში არსებობდეს და ამ ზუსტ მონაცემებს შევიყვანთ უკვე საარჩევნო სიაში. როდის დასრულდება ეს? დასრულდება 10 ოქტომბერს. იქნება გამომდინარე, რომ ჩვენ 10 ოქტომბრის შემდეგ უკვე უნდა გადავცეთ CSKO საარჩევნო სია, იმისთვის რომ მათ მოასწრონ 27 ოქტომბრამდე ყველა სხვა ორგანიზაციული საკითხების მოგვარება და მიზანი სწორედ ამ აქციის არის საარჩევნო სიის დაზუსტება. აქედან გამომდინარე 10 ოქტომბრის შემდეგ ძველებურ რეჟიმში გავაგრძელებთ მუშაობას. ბატონო, რამდენად მზად არის დღეს იუსტიციის სახლები აი ამ ადამიანების მისაღებად, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი რაოდენობაა ამ ადამიანების, ვისაც არ აქვთ რეგისტრაციის ადგილი. მოგესალმებით, როგორც ლევონმა აღნიშნა, ეს არის საარჩევნო სიების დაზუსტებისთვის მიმართული პროექტის ერთ-ერთი ნაწილი, კონკრეტული აქცია, ისევე როგორც იყო თქვა დევნილებისთვის ID ბარათების უფასოდ გადაცემა და მინდა ვთქვა, რომ იუსტიციის სახლები ჩართული არის აღნიშნულ აქციაში, ისევე როგორც წინა შემთხვევაში და ნებისმიერი სხვა ტიპის საარჩევნო სიების დაზუსტებისთვის მიმართულ ნებისმიერ აქციაში იგივენაირად იქნება ჩართული. საუბარი არის, რა შეეხება უშუალოდ მოქალაქეთა აქტიურობას, რეალურად აქტიურობა სიმართლე რომ გითხრათ არ შეიმჩნევა ძალიან დიდი, თუმცა პერიოდ, ანუ ბუნებრივია დინამიკა მატულობს და მოქალაქეების რაოდენობა, რომლებიც სარგებლობენ აღნიშნული აქციით, მათი რაოდენობა ყოველდღურად იზრდება, თუმცა არ არის შესამჩნევი ზრდა. ყველაზე დიდი აქტიურობა ფიქსირდება თბილისის იუსტიციის სახლში, დღეში დაახლოებით 200 მოქალაქემდე გამოხატავს სურვილს, რომ ისარგებლოს აღნიშნული აქციით და დარეგისტრირდეს რეგისტრაციის მისამართი, დარეგისტრირების საფუძველზე მიიღოს უფასოდ პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტი. სხვა ქალაქებში, რეგიონებში, რაც შეეხება რეგიონებს, ბუნებრივია უფრო ნაკლები არის იქ აქტიურობა თბილისთან შედარებით, თუმცა გარდა იუსტიციის სახლებისა აქ ჩართული არის ასევე სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოს ტერიტორიული სამსახურებიც, ანუ იქ სადაც იუსტიციის სახლი არ არის, მოქალაქეს საშუალება აქვს, რომ ისარგებლოს სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოს ტერიტორიული სამსახურები და მიიღოს ეს მომსახურება. ანუ შეფერხების გარეშე მიმდინარეობს და მოქალაქეებს შეუძლიათ მოგმართონ და მათ ყველა მოთხოვნას და არმოქმედებს. შეფერხებები არ ფიქსირდება მომსახურების პერიოდში. მინდა აღნიშნო, რომ აქციის ფარგლებში ფოტოს ღირებულებაც, ღირებულებასაც არ ეხდის მომხმარებელი, თავისუფლდება როგორც პირადობის მოწმობის ღირებულებისგან, ასევე ფოტოს ღირებულებისგან. შესაბამისად, აბსოლუტურად უფასოდ გამოძდით მათ ამ სერვისით სარგებლობა. გარდა ამისა, აქვე მინდა მოუწოდო ყველა მოქალაქეს, რომ სანამ თქვათ გამოცხადდება ან იუსტიციის სახლში, ან სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოს ტერიტორიულ სამსახურებში, რომ მიიღოს პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტი და მოახდინოს მისამართი რეგისტრაცია, შეუძლია გადაამოწმოს ის ელექტრონულად მისი. რომ გამოვაცხადოთ ეს ელექტრონულად. ეს არის ორი მისამართი არის, ერთი არის იუსტიციის სახლის ვებგვერდი psh.gov.gr და მეორე არის სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოს ელექტრონული საიტის მისამართი, რაც არის sda.gov.gr. იმ შემთხვევაში თუ ცხოვრობს რაიონში და არ აქვს ინტერნეტთან წვდომა, ამ შემთხვევაში ცხელი ხაზი მოქმედებს, ხო? ცხელი ხაზი მოქმედებს, დიახ, 405-405 არის, 2-405-405 არის იუსტიციის სახლის ცხელი ხაზის ნომერი, თუმცა სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოს სატელეფონო მომსახურების სამსახური დაეხმარება მოქალაქეებს, რომ უშუალოდ ირიცხებიან თუ არა ამ სიაში, ეს ინფორმაცია გასცენ მოქალაქეზე ჩვენმა ოპერატორებმა. გადაცემაში რეკლამის დროა და რეკლამის შემდეგ დაუბრუნდებით პირდაპირ ეთერში და ვისაუბრებთ, თუ რამდენია ჯარიმა იმ შემთხვევაში, თუ ვერ მოასწრებთ და 10 ოქტომბრამდე ვერ აიღებთ პირადობის მოწმობას. რა ვიცით კანონის შესახებ?
როგორ დავიცვათ საკუთარი უფლებები და თავისუფლება? Brunde de pildă pe etrișii de ce întrevandeli gadeți semistum reberen servise biscam tarbi sa agent ostam și domarele în sa medeșului de justiție sa pli sa masculul beli directorii smu adgile irecli nelomize batonul leman ce gadeți semista să scoși sa obrupti ce arime pe tenta ca și rebit cu un axene ce arime pe imșem troștu at octombram de armiva adamianita ar da pixirev tu sa scorop și realuret ar aici pe sama ai dibare țarii sergebri pe sama halii servisit am de nia ești ce arime dar ocul da ai țilos tau uite, nimic atunci tu vei mi iei informația. Adamian m-a drăulat. Registrații este targoviți, dacă este bulgari, nu știu, de scutlar, sunt ca asta ne știu, iar Isro, Sabulo, Jamši, Tausi, Pirado, Bisnu, Tom, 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 Bisnu, Gerești, gada amuzmon, rom ardașnen, istini sarcevnosis mihma, da meure rom misargelon, aiam șegavote, ormut slarieni, sakmod, isti... Isti șegavote. To, sakmod, șegavote iarist, bratkomunde, sakmod, isti, didi, partezoristu, sadam menebis. Imistu isrom, eshma miuatulino, sadam menebis, șoen maximalul ad beura gacas vaketevt, Machiul zuca visa ugret, robei gurde visa șuale, vista ori ormociatiat, se zlebelia, sa telefonul consultații, ca i-o să dăm el mari istorie, se registrații, dar sunt nici o nasă, o să ajungă ruga, poate te simt informația, dar am luat urmet, istia, tu vinari, în registrații, dar nu sunt li, dar și să vă amuse ce uze, trebuie politicul partii, să se are să întorc organizație, sta guhmarul, nimeni și roag, moci, nu, nimeni se tia de mine, virom lebiți. Registrații de muhsimliari, de amizezi, de arii, de arii, de sarce, de sistem, de care am să ce va pirept rom, im ademie nebzirom, de ce un vax monetele mică, de telefonist numărul spus, mă tai se tot pot iată se ademie nearis, am vedat ce un resurs, da ure cot, da asetic zitat, mi-am văzut din asta, masă rocul de resurs, ce un mic NFT, mi-am spus, rom, mi-am ademie nebzirom, n-am văzut, dar se vă benari, în toți clubii am cucat, n-aș fi da, unde tace, și monetele au fost mireva, ca iar în registrație, da. Isargebon am acțiis pirobebit. Es საინტერესო პროექტია პოლიტიკური პარტიები ახსენეთ თქვენ და მათთვისაც, თუმცა არის ესეთ კიდევ ახალი პროექტი ბიომეტრიული რეგისტრაცია საარჩევნო სიების, რომელიც თქვენს უშუალო დაქვემდებარებაში იქნება, როგორც ვიცით, თქვენი უწყების. Ეს რა ეტაპზეა და რა მოხდება რა უთხრათ ადამიანებს? 20 აგვისტოს შევიდა ცვლილება საარჩევნო კოდექსში, რომლის მიხედვითაც საარჩევნო სიის მაფორმირებელი გახდა სერვისების განვითარების აგენტო, ანუ ჩვენი ორგანიზაცია. Am și trebuit să nu știu unde îți trebuie să îți porni rebiste. Și acum de tu ce am să urmăresc la demeniu, să urmăresc la demeniu, dar eu să cartel să mă calac că da, tu am de cel unde a și usul să mi-ți să mănânc o sărce și mănânc cele bai. Și am de băi de urmări componente. Mă sunt de condes că de rebuli biometrului poto. Da, am și trebuit să mă ocup de sărce unu siași. Aceste tipis foto are ახალი pasporti sau ახალი piradovis mutom bishem tvoashi, shese bam shad is adamiane bi rom ma 2011 tsilis shemdeg aigres an ახალი tipis pira an biometrul pasporti gaitsemoda 2011 tsilidan, shemdeg ukve gaitsemoda 2012 tsilidan ახალი tipis piradovis mutomats, is adamiane bi ukve avtomatrod arian saarchevno siashi da aseve is adamiane bi romlebis maisis archevnebamde aigeben ახალ piradovis mutombas, aseve avtomatrod mokhtobian saarchevno siashi. Ხოლო ისე ადამიანები, რომელსაც არ სურთ ახალი პირადობის მოწმობის აღება და უბრალოდ სურთ, რომ ისინი იყვნენ საარჩევნო სიაში, ისინი გაივლიან რეგისტრაციას, ჩვენს მიერ შექმნილ სპეციალურ დროებით სარეგისტრაციო პუნქტებში და ასევე მუდმივ სარეგისტრაციო პუნქტებში, რომლის როლსაც შეასრულებენ ყველა იუსტიციის სახლი და ჩვენი სერვისების განვითარების აგენტოს ყველა ფილიალი მომავალი წლის მაისამდე. ეს პროექტი დაიწყება დეკემბრის შუა რიცხვებში. Da, უკვე ყველას მოუწოდებთ ჩვენ ძალიან აქტიურ კამპანიაზე გადავალთ, რომ ყველა მიიღოს მონაწილეობა აი ამ პროექტში, იქნება გამომდინარე, რომ ჩვენი გათვლით დღეს ავტომატურად სიაში პირადობის მოწმობის ან ბიომეტრიული პასპორტის ისით არის დაახლოებით 1,100,000 ადამიანი, ხადი ეს 3,600,000 ადამიანი და საკმაოდ მცირე რიცხვი არის, თუმცა საუბარი ყოველთვის იყო იმაზე, რომ ეს სიები არის გაბერილი, შესაბამისად ჩვენ რომ ზუსტად ვიცოდეთ ვინ არის საარჩევნო სიაში და რომ ეს ადამიანები ნამდვილად არსებობენ და ორნი არ აღმოჩნდებიან შემთხვევით ერთ სიაში, ამიტომ
ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს პროექტი, რომ ჩვენ რეალურად დავამყაროთ ფიზიკური ფიზიკურად კავშირი ამ ადამიანებთან, მათ ფოტო გადაუღოთ, შევამოწმოთ მათი მონაცემები და ზუსტი მონაცემები შევყვანოთ მხოლოდ სიაში. თქვენ ახსენეთ ის ადამიანები, ვისაც არ სურთ ID ბარათის აღება. Რამდენია ესეთი ადამიანი, ვინც არ საცხადებს, იმიტომ რომ ID ბარათთან დაკავშირებით საკმაოდ დიდი ხმაური იყო, იყო შეხვედრები, ჩატარდა კვლევა თქვენს მიერ. Რა შედეგი დაიდო და რა ეტაპზეა ამ ადამიანებთან მოლაპარაკება? საუბარია სასულიერო პირები იყვნენ ძირითადად, წინააღმდეგი მართმადებელ მშობელთა კავშირი და ასე შემდეგ. Ჩვენ საკმაოდ დიდი ხანია უკვე რამდენიმე თვე არის, რაც ამ პროცესს ძალიან აქტიურად ვაკვირდებით, განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც ესეთი აქტუალური გახდა ეს საკითხი და რეალურად ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მომენტი იყო, როდესაც ჩვენ აღვრიცხავდით, თუ რამდენ ადამიანს შეექმნებოდა პრობლემა მაგალითად განათლების უფლებების რეალიზებასთან დაკავშირებით. ანუ ძალიან შეგვესმოდა, რომ ადამიანები ვერ ხერხებენ დარეგისტრირებას გამოცდებისთვის და მათ შეეზღუდებათ განათლების უფლება შემდეგ. ამ პერიოდში სულ იყო რამდენიმე ადამიანი, დაახლოებით 6-7 ადამიანი იყო, რომელმაც გამოთქვა პრეტენზია, რომ ეს არ სურდა ახალი პირადობის მოწმობის აღება, თუმცა ამ კონკრეტულ შემთხვევაში მე პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ კომუნიკაციის გზით მე შევხვდი რამდენიმე ადამიანს და ჩემი თანამშრომლებიც და უბრალოდ ავუხსენით თუ რა არის რეალურად ეს პირადობის მოწმობა და მათ მოიხსნათ პრობლემა. აქედან გამომდინარე ძირითადი დასკვნა ჩვენი არის ის, რომ რეალურად კომუნიკაციის პრობლემა იყო უფრო მეტად ვიდრე რეალურად ადამიანების კომუნიკაციასთან ერთად იყო ასევე რელიგიური თემა ჟღერდა 3-6-იანი და ასე შემდეგ ადამიანები, რომელთანაც დარწმუნებული კომუნიკაცია ჰქონდათ და მიაღწიეთ შედეგს. ისიც ძალიან რთული არის, როდესაც ადამიანს უბრალოდ ჯერა რა თქმა უნდა ამის ფაქტები არ არსებობს და ვერ არსებობს, იმიტომ რომ ყოველგვარ მას მოკლებული შეიძლება იყოს, ახლა 3-6-იანი სადმე რა ფორმით უნდა ფიგურირებდეს ვერ ხვდები. იქიდან გამომდინარე, რომ იყო რაღაცა დისკომფორტი მოქალაქეების მხრიდან. ჩვენ რაც გავაკეთეთ არის ის, რომ არც პირად ნომერში და არც დოკუმენტის ნომერში 3-6-იანი რიგით მიწყობილი აღარ იბეჭდება. დაახლოებით 2-3 წელია ჩვენ უკვე ასე ვიქცევით და ახალ ვის ადამიანებს, რომ ეხლა ბოლო 2-3 წელია იბადებიან და მომავალში დაიბადებიან, შემთხვევითაც არ შეხვდებათ 3-6-იანი. რაც შეეხება თვითონ დისკუსიებს, რომელიც მე პირადად მქონდა მათთან, რეალურად ბევრი ადამიანი დარწმუნდა, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ, მე ვარ ის ადამიანი, რომელიც ანუ ჩემ იგულოთ ბლანკს, ასე ვთქვათ, რომელიც არის პლასმასი, ყველაფერსო თავისი სახელი დავარქვათ. ამ პლასმაში არის დახვეული მავთული, რასაც ვეძახით ჩიპს, და ამ დახვეულ მავთულზე წერთ ჩვენ ინფორმაციას. რა ინფორმაციას წერ ამ მავთულზე, მე ვიცი ძალიან კარგად. რამ უნდა მაიძულოს, რომ იქ 3-6-იანიც მივაყოლო და რა ფორმით, ეს ცოტა რთულად სათქმელი არის, არანაირი მოტივაცია ამისი, რა თქმა უნდა, მე არ მაქვს და ვერ მექნება. შესაბამისად, ძალიან ბევრ ადამიანს მარტივი კომუნიკაციით ვთქვათ, დავარწმუნეთ, რომ 3-6-იანთან ეს კავშირი ვერ იქნება. ასე რომ ძალიან დიდი ნაწილი ამ პრობლემის მდგომარეობს კომუნიკაციაში იმ გადამეტებულ კამპანიაში, რომელიც ადრე მიმდინარეობდა, რომ ამბარად შეუძლია ყველაფერი. ეს არის ვინაობის დამადასტურებელი დოკუმენტი, რომელიც არის გაუყალბებელი, დაცული და თქვენ შეგიძლიათ იყოთ უსაფრთხოდ, რომ ხვალ თქვენს მაგივრად თქვენი სახელით არც არჩევნებში მიიღებს უნდა მონაწილეობას და ხმას მიცემს, არც თქვენს რაღაცა პირად ინფორმაციაზე ექნება ძდომა და არც დაალომბადებს მაგალითად თქვენს ნიშნებს თქვენი სახელით. ბატონო ირაკლი, რამდენად აი ამ კვლევაზე ისაუბრა და კომუნისტურ კომუნიკაციაზე ისაუბრა ბატონმა ლევანმა, რამდენად შეიცვალა სტატისტიკა, შეგიძლიათ თქვათ გარკვეული ინფორმაცია რა მიდგომა აქვთ დღეს მოქალაქეებს, იმიტომ რომ იყვნენ საკმაოდ აგრესიულად განწყობილნი, ისინი ითხოვდნენ ძველ პირადობის მოწმობას, თუმცა თქვენ არ გქონდათ უფლება რომ მათთვის მიგეცათ ძველი პირადობის მოწმობა. ერთადერთი დოკუმენტი, რომელიც სახელმწიფოში დღეს პირადობის დამადასტურებელი მოწმობის სახით მოქმედებს, ეს არის სწორედ ის ბარათი, რომელ ბარათზეც ლევანმაც ისაუბრა ახლა. შესაბამისად, რაიმე ალტერნატიული დოკუმენტი
გარდა იგივე ძველი პირადობის მოწმობა, რაც შეიძლება მოქალაქეს სულდა რომ აიღო, არ არსებობს. Რომ გითხრათ სიმართლე, ანუ ის აგრესია, რომ ჩვენთან ყოველდღიურად არის აგრესია იმის გამო, რომ მოქალაქეები არ სარგებლობენ ახალი პირადობის მოწმობით და სულ ძველით ისარგებლობენ, სიმართლე გითხრათ, ანუ ესეთი აგრესია და აგრესიული მოქალაქეები ამ კუთხით ხშირად არ არის. მოქალაქეები, რომელთაც არ სურთ ამით ისარგებლობენ, უბრალოდ ხშირად არც მოდიან ჩვენამდე და შესაბამისად საკუთარ აგრესიას სხვა მიმართულებით გამოხატავენ. თორე ისეთი ფაქტები, როდესაც მოქალაქეს სურს, რომ რაღაც ორი ალტერნატივა ჰქონდეს და თავად აირჩიოს, რომელი ტიპის დოკუმენტი აიღოს, ბუნებრივია პერიოდულად ფიქსირდება, მაგრამ როგორც გითხარით, ეს არ არის მასიური შემთხვევა და რაღაც განსაკუთრებულ აგრესიას ჩვენ ამ კუთხით ვერ გვზნობთ. რაც შეეხება უშუალო სტატისტიკას, სტატისტიკები პრინციპში რადიკალურად არ შეცვლილა, არც კლებისკენ, არც მატებისკენ. შეგვიძლია ვთქვათ, რომ დაახლოებით იგივე დინამიკა არის შენარჩუნებული, რა დინამიკაც იყო აქამდე. Და რომ მიუბრუნდეთ გადაცემის მთავარ თემას, რაც არის ჩვენ ეს რეგისტრაციიდან მოხსნილი ადამიანების პრობლემა, ხშირ შემთხვევაში ცხოვრობენ ისინი ნაქირავებში. Რომ განვუმარტოთ მოქალაქეებს, არის მიდგომა, რომ ბინის ადამიანი, რომელიც აქირავებს ბინას, მას არ სურს, რომ მოხდეს ჩაწერა სხვა პირის და ასე შემდეგ. Რომ განვუმარტოთ, რომ მას აქვს რაიმე ვალდებულება იმ შემთხვევაში, თუ დროებით მოსარგებლეს მისცემს რეგისტრაციის უფლებას. აქ ალბათ მთავარი რაც არის, არის ის მენტალიტეტი, რაც ჩვენ მოგვხვდებს ძველი დროიდან, რომ თითქოს მისამართზე რეგისტრაცია წარმოშობს რაღაცა უფლებას საკუთრებაზე, ძველი ჩაწერის ინსტიტუტი რაც იყო. რეალურად დღეს მისამართზე რეგისტრაცია ნიშნავს იმას, რომ თქვენ სახელმწიფოს ეუბნებით, რომ აი აქ ცხოვრობთ, სახელმწიფოს რომ რამე დაჭირდეს მაგ მისამართზე გამოგიგზავნით წერილს, რომ რაღაც გაცნობოთ. ასევე მისამართის მიხედვით შეგიყვანთ საარჩევნო სიაში და შესაბამის უბანზე მოხვდებით, რომ იქ მისცეთ ხმა და თუ ასევე იქ ხართ რეგისტრირებული, გამოდის რომ თქვენ იქ სარგებლობთ მაგალითად კომუნალური მარტო ტყვის გადასახადი არის რეალურად დაკავშირებული რეგისტრაციასთან, რეგისტრაციის ადგილთან და ესეც ლოგიკური არის, თქვენ თუ სადღაც ცხოვრობთ, ალბათ წყალსაც მოიხმართ და შესაბამისად გადაიხდით წყლის გადასახადს, რაც თქვენ ერთ სულზე ასე ვთქვათ არის გაანგარიშებული. რაც შეეხება საკუთრებასთან მიმართებას, არანაირად არ არის, მესაკუთრე არის ერთი და მას შეუძლია რეგისტრაცია გაატაროს თავის მისამართზე იმდენ ადამიანს, რამდენიც იქ მასთან ცხოვრობს, მაგრამ არავის რამ დროის მონაკვეთშიც არ უნდა ხდებოდეს ეს და რამდენი ხანიც არ უნდა იყოს ვინმე რეგისტრირებული, საკუთრებაზე უფლება არ წარმოიშვება. ეს არის ყველაზე მთავარი. თუმცა უწესდება რაიმე შეზღუდვა, აი ფინანსურად უფრო მისთვის წამგებიანია ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ხშირად ხდება, რომ არ ხდება ხელშეკრულების საფუძველზე ბინის გაქირავება. უწევს მერე ამ ადამიანს ხელშეკრულების გაფორმება, რომ მან ლეგალურად გააქირავა ბინა, რაიმე მსგავსი შეზღუდვები თუ არ წავს ამ მიმართულებით? არის ესეთი მსგავსი შეზღუდვა რეალურად, ვინც თუ ვინმე არის, თუ ვინმე იქირავა ბინა და 6 თვე ან მეტი ცხოვრობს ამ მისამართზე, ის უნდა დარეგისტრირდეს ამ მისამართზე, იმიტომ რომ ის რეალურად იქ ცხოვრობს. რეგისტრაცია მისამართზე ნიშნავს, რომ იქ ის ცხოვრობს. ეს არ ნიშნავს, რომ ის მისია ან მისი უნდა გახდეს ოდესმე. უბრალოდ ის იქ ცხოვრობს და შესაბამისად იმ შემთხვევაში თუ მაგალითად მესაკუთრე, იმიტომ რომ მაინც ეშინია და არენდობა სახელმწიფოს და მერე იქ ამიტომ ამბობ ზუსტად. ამიტომ ამბობ ზუსტად, რადგან ეს წარმოდგენა ზოგ მესაკუთრეს კიდევ აქვს, რომ აი რაღაცა არ მოხდეს. ორ მოწმეს შეუძლია დაუდასტუროს, რომ ეს ადამიანი ნამდვილად ცხოვრობს კონკრეტულ მისამართზე და ჩვენ მას მაინც დავარეგისტრირებთ ამ მისამართზე და ვიტყვით, რომ კი, ეს ადამიანი ჩვენთვის ცნობილია, რომ აქ ცხოვრობს. იმიტომ რომ გამოურიცხოთ სიცრუე და ადამიანებმა არ მოიტყუონ, რომ ეს ადამიანი ცხოვრობს ან არ ცხოვრობს ამ მისამართზე, ეს არის სისხლისამართლის პასუხისმგებლობა, მოწმის სრულჩვენება არის დასჯადი, ჩვენ ასეთ შემთხვევებს ვიკვლევთ და შემდეგ უგზავნით შესაბამის ორგანოებს. ან მოწმეებით ხშირად მოდიან? კი, ბუნებრივია, ხშირად მოდიან. ცოტა ისეთი ნათქვამია, მოწმით მოდიან იმ შემთხვევაში, როდესაც ანუ
თავიდანვე ვიტყვი იმას, რომ რეგისტრირებასთან დაკავშირებით, ხო, არის გარკვეული საფუძვლები იმისა, რომ რაღაც მისამართზე დავრეგისტრირდე, ხო? ერთი შეიძლება იყოს უშუალოდ მესაკუთრის თანხმობა, ერთი შეიძლება იყოს, რომ თავად მე ვარ მესაკუთრე ბინის და შესაბამისად რეგისტრირდები მისამართზე და ასევე შემიძლია მე მყავდეს ორი მოწმე და მოვიდე ამ მოწმებთან ერთად და გავიარო რეგისტრაცია შესაბამის მისამართზე, ხო? აქედან გამომდინარე, არის შემთხვევები, როდესაც ყველა ბუნებრივია არ არის მესაკუთრე, ვინც მისამართზე რეგისტრირდება და ისეთ შემთხვევები, როდესაც უბრალოდ ისინი ქირაობენ ბინას, თქვა და არის შემთხვევები, როდესაც აბსოლუტურად სხვა ბინაში ცხოვრობენ, ვიდრე ისინი ფლობენ იმ უძრავ ქონებას, ხო, ანუ არ ცხოვრობენ იმისამართზე, რომელიც მათი უძრავი ქონება არის, შესაბამისად მაშინ უკვე მოყავთ ორი მოწმე და რეგისტრირდებიან. ეს არის ძალიან ჩვეულებრივი პროცედურა, რომელსაც გადის მოქალაქე, რომელსაც სურს რომ დარეგისტრირდეს მისამართზე. Da, გადაცემის ფოლს ერთს დავუმატებ, უბრალოდ მნიშვნელოვანია ისიც, რომ ძალიან ბევრი საკუთრება არ არის რეგისტრირებული საჯარო რეესტრში. აქედან გამომდინარე, ფიზიკურად ბევრი ვერ წარმოადგენს, რომ ცხოვრობდეს იქ საკუთრების დამადასტურებელ დოკუმენტს. ამ შემთხვევაში გამოდის, რომ ასე თქვა, ფაქტიური მფლობელი მესაკუთრეც კი ვერ დარეგისტრირდება იმისამართზე, რომელიც სადაც ცხოვრობს. ამიტომ ორი მოწმე ამ პრობლემასაც ხსნის, რომ რეალურად თუ ვერ ვახერხებთ იმას, რომ საკუთრება დავირეგისტრიროთ, დავადასტუროთ ჩვენი ადგილზე ცხოვრების ფაქტი ამისით. Და გადაცემის ბოლოს მინდა ვისაუბროთ დევნილთა პროექტის შესახებ, ბარათების გაცემასთან დაკავშირებით. ჩვენ გქონდა საუბარი ამ თემაზე, თუმცა რა ეტაპზეა, როგორ განხორციელდა, რამდენად წარმატებული გამოდგა ეს პროექტი თქვენთვის, რომ გითხრათ? ეს პროექტი ძალიან წარმატებული იყო. ჩვენ 10 დღის განმავლობაში მივეცით საშუალება ადამიანებს, რომ ესარგებლათ ამ აქციით და ესეც უკავშირდებოდა პირადობის მოწმეების უფასოდ გაცემას და 10 დღის განმავლობაში 65,000 ადამიანმა შემოიტანა განაცხადი, რაც არის საკმაოდ დიდი მაჩვენებელი და ჩვენ სწორედ ამასაც ვითვალისწინებდით, როდესაც რეგისტრაციიდან მოხსნილებთან დაკავშირებით აქციას ვგეგმავდით და რეალურად პირველმა აქციამ აჩვენა, რომ უფასო პირადობის მოწმობა არის საკმარისი სტიმული იმისთვის, რომ ადამიანი თავისი ფეხით მოვიდეს და დაწეროს განაცხადი. შესაბამისად, თუ რეგისტრაციიდან მოხსნილი 98,000 ადამიანი ყველა არსებობს და ცოცხალია და საქართველოში, ძალიან ეჭვმეპარება, აქედან 9 მაინც მინიმუმ თავის ფეხით უნდა მოვიდეს. ხო, თუ ჩვენ გვექნება ძალიან დაბალი სტატისტიკა, ჩვენ შეგვიძლია ამ შემთხვევაში ვთქვათ, რომ ამ ადამიანების დიდი ნაწილი აქამდე ტყუილა იყოს სიაში. და უახლოეს პერიოდში ხვარი გეგმებენ კიდე მსგავსი სოციალური დატვირთვის აქცია იუსტიციის სამინისტროს მხრიდან ამ შემთხვევაში? ძალიან რთული არის კონკრეტულად ამაზე საუბარი, რადგან ეს ისეთი აქციები არის, რომლის ბიუჯეტის დაგეგმვა არის ძალიან რთული. რეალურად რამდენი ადამიანი მოვა, ეს არავინ არ იცის. შესაბამისად, რა ხელა ბიუჯეტი დაჭირდება ჩვენ ძველ აქციებს და რა ხელა ბიუჯეტი დაგრჩება ჩვენ სხვა მსგავსი ღონისძიებებისთვის, არის ძალიან რთულად საპროგნოზო. ამიტომ ჩვენ, რა თქმა უნდა, თუ შესაბამის გადაწყვეტილებას მივიღებთ და ახალ აქციას დავაგმოთ, შესაბამისად გაგებინებთ, როგორც აქამდე ვაკეთებდით ხოლმე და მოსახლეობამდე ამ ინფორმაციას მივიტანთ დროულად. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მსმენელ შევახსენებ კიდევ ერთხელ, რომ ჩვენი სტუმრები იყვნენ სერვისების განვითარების აგენტოს თავმჯდომარე ლევან სამადაშვილი და იუსტიციის სახლის აღმასრულებელი დირექტორის მოადგილე ირაკლი ლომიძე. საუბრობდით რეგისტრაციიდან მოხსნილ მოქალაქეებთან დაკავშირებით, რომლებიც პირადობის მოწმობას იმ შემთხვევაში, თუ 10 ოქტომბრამდე მივლენ იუსტიციის სახლში, მიიღებენ უფასოდ. ჩვენ პირდაპირ ეთერში მომავალოდ ხშაბათ სხვა თემით და სხვა სტუმრებთან ერთად დაბრუნდებით. ჩვენ გსურთ იყოთ დაცული. ჩვენ გირჩევთ, რა არის ამისთვის საჭირო. ჩვენ საუბრობთ კანონზე. ყოველ ოთხშაბათს 13:00-სა და 10:00-ზე ეთერში კანონის დროა. თქვენს პრობლემებს პროფესიონალ იურისტებთან ერთად განიხილავს ჟურნალისტი თამარ აბრამიშვილი. კანონის დროა.